3, 4, ვინ დაიწყებს? მე. დღეს მე და მამაჩემი, მე და ამოისვი. გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მე და მამაჩემმა ჩელენჯი უნდა ვქნათ. 3, 4. გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მე და მამაჩემი ჩელენჯს გავაკეთებთ. ჩემი და სათამაშოებს მოგაწოდებს და ჩვენ უნდა გამოვიცნოთ რა სათამაშოა. უნდა ვქნათ აღარ? სულ ესე აკეთებენ. რას ვაკეთებთ რა? ხო უნდა ვიცინოთ აბა ხა მედი მოგვაწოდებ. არა, დაიცათ, ანუ რას ვაკეთებთ? თვალდახუჭულები ვართ? კი. ვინც თვალი გაახილოს? წესი ვართ ქეთო. ჯერ მას ქენ, არ დაგვიწყია. This is family friendly, man. აი, მოკლედ, ჩემ შვილი ქეთო მოგვაწვდის. დროს შეზღუდულები არ ვართ. რამდენ ხანსაც მოვანდომეთ, მოვანდომებთ. ხო. ხო? ხო, ჩემი სამი, შვილი ოთხი, შენ აკონტროლე, რომ ამის შვილი თვალები არ მარიამი მოაწოდებს. მე არ გავახილო უეჭველი ვის. არც მე ამან თუ წაიმაიმუნა. ეგრევე წყლარცან. всё, მორჩა. სამი, დახუჭეთ, წავიდა. მაი, მაი, მაი. დახუჭეთ? არა, ხო, ნუ. აბა ნუ მაცინე, თუ რა გამეხილება ეს თვალები. მე ამაზე პატარა ვერაფერი ნახე. მოკლედ. მე ვიცი რა არისო. ვიცი. აი ეს ავიღე მე. რა არის? ფეხია ესა? ვიცი რა, აი მან წააგე. თქვი რა არის და მერე მე ეს არის ძაღლი. კაი, ჯერ არ თქო მართლაც დაიცადე. ვერ გავიგე ეს რა არის. This is my dog. მუჭა აქ შეკრული რაღაცას, რაღაცა. მოდი არ ეხლა მეც არ ვიცი ეს რა არის. რაღაცა უჭირავს. მე გავახილო? მე ვფიქრობ, რომ ეს არის ისა. შენ გაახილე. ეს არის, ამან რა თქვა რა არისო? ძაღლი. მე ვფიქრობ, ხო ძაღლია. მაცადეთ. აბა რა არის? მაგ აა სმურფიკია ალბათ. არა ეს. გავახილო? ძაღლი. ტამ. აი ამას ვერ გამოვიცნობდი ვერანაირად. რა არის ეს? კენტავრია ლომის თავი ადგავს. მე ტროლი და ამას კიდე დათვია და რა ძაღლი. დათვი არა ძაღლია ეს. მერე ძაღლი. არა, ეს ვიცოდი რა იყო, მაგრამ არ ვიცოდი ეს რა იყო. ხო და ვერ გამოიცანი დათვია. აი და გაბრიელთვის ეს არის ძაღლი. არა და რეალურად დათვია. მე რაც გამოვიცანი, ხო? მულტფილმის ტროლია. ხო, რა გინდა სმურფია გა? ტროლი, ნანა. ხო და რა პუტია ცხენია და ლომის ფაფარი ადავს, ლომის თავია. всё, შედაგერხა. აი ვერც ერთმა ვერ გამოვიცანი. გავბრაზდი. ყველა სათამაშო, ჩართო ყველა სათამაშო. მოკლედ გამარჯვებული მოიგებს აი ამ კატერპილარის ტელეფონს, მობილურ ტელეფონს და მე ძალიან მინდა რომ ჩემი იყოს, წავიდა. ნუ ისედაც ჩემია. დახუჭე. დახუჭული მაქვს. აბა თვალები არ გაახ. კამერაში ხო იცი მე რომ გადავიმას ვიზამდი, ნახავ და თუ გახელილი გექნება ეგრევე გაგიბათებ. მაი? კაი, ეხა პირველი მე ვიტყვი აქ, მაცი. აუ, ეს რა არის? რაღაცის ტრაკს მოვკიდე ო? ო, ვიცი. არა, არა. ვიცი. ვიცი. კაი, ტრაკია თუ ცხვირია იმის. ეს ვიცი რა არის. ცხვირია. ვიცი ეს რა არის. რა, არა, კაი, არ თქვა ჯერ. კაი. ზუსტად თქვი ცოტა. ცხვირია, მოიცადე. ეს ყურებია ესეთი ამ სიგრძე? აბა გიყურებ, ეს ცხვირია, ანუ მოიცადე. ისა, ფუფ, რა ქვია? მიკი მაუსის ძმაკაცი ძაღლი რო. გუფი? შეიძლება ვთქვა? კაი, ვახელო. მოიცა. ეს სნუპია. აა, სნუპია. სნუპ დოგი დოგი. კაი. რა არის? მაკდონალდსის სათამაშოა. ხო და ვინ არის? აუ, ჩემი. მაკდონალდსია. რა ფორმა არის? მაკდონალდსის სათამაშოა და მაკდონალდსია. ხო, კაი, გამოიცანი მართალი ხარ, ხო. ერთი მინუტი და გაბრიელ თუ გამოიხედე რაღაც საჩუქრები. აი ეს. აი? არა, არ გამოიხედება დარწმუნებული ვარ. არა, პრინციპში რატო უნდა ვიყო დარწმუნებული? თუ შემთხვევით გამეხილა ეს. კაი, 1-0. ირთება ეს ტელეფონი? უკვე არ ირთება, დასატენია. წავიდა, next. 1-0, თუ როგორ გამოიცნი? მე ვიცი მე სათამაშო. მე ჩემი მე რა სათამაშო. ვთქვი რა არის მეთქი ისა, გუფი. არ ვახელავ. გუგუ. გაგა. აჰა, ხუჭა ესე მაქვს. რაიმე დიდი არ არის ესეთი რომ ხელში ხელში ძლივს დავატარე. ალო. ბუფულები, ეს აუ, ჩემი აუ. ცოტა ძნელია. მაგრამ მე ვიცი უკვე რა არის. ეს რა არის აქვე, რა ვიცი, ეს აი. აი შენ ჩემს შეეხე, მე შენს შევეხები. არ მინდა, მიდი რა, შენი გამოიცა. აი ყურები ეგრევე გავიცი. მე ვიცი რა არის, დათვია. ჩემი სათამაშო დათვი. სათამაშო არა. ქეთო. რბილი დათვია. დათვია მართლა? რა შენ რა თქვი? დათვი, სათამაშო საყვარელი დათვი. მე შენ რა თქვი? ჯერ რა მოიცოდი, ვაუ. სათამაშო დათვი. კაროჩე ეს ყურებია ვაჭველი. მაგრამ სახეს აი კუდი აქვს? აი ეს კუდია თუ რა არის? ჯანდაბა. ეს ვერ გავიგე რა არსებაა. კაი, ერთი წამი. დინოზავრებით არის რაღაც რა. არა, აი რა. აუ, დათვი ყოფილა რა. გაბრიელ, შენი რა? ადამიანია? ეს იმას გავს, კაცო. გურულ გლეხს გავს რო შეხედავ, ეს გურულები ყანაში რო გადიან, აი ნოდარ დუმბაძეს გმირს გავს. აი ჩავარდა ეს რა. უიმე ვერ გამოიცი, რა თქვი რა არის? დათვია სათამაშო ნუ რეალურად მართლა დათვია, ხო? რო შეხედავ, რო შეხედავ ნამდვილი ჩამყალბებული. აბა შეხედეთ. დათვი მე მეჭირა ხელი. 2-0-ია. როგორ არის დათვი თქვა მან? აა დათვი ხო. დათვი არ არის. აბა რა არის? დათვი. აი მაშინ 2-0. ონი ნონი. ბალები დასჭეთ ონი ნონი, მონი. და მოდი. მონი. ჯანი მანი. He's back. დიდი მომიტ. აა. It's easy, but გაბრიელ, ნუ აბკაჭირებ ეგრე. გაბრიელი, ცოდე, ვიცი, ერთ ცხურში შევუყავე ხელი ეხა მე. აუ, რა ქვია იმას? აუ. დამაუწყდა. ვიცი რაც ამა რა ქვია იმ ცხოველს. აა, არის ეს ფეხები. აა, ფეხები. აუ, რა ქვია? მოკლედ, ფეხები, კუდი, მოიცადე, ფეხები. ეს ფეხებია, ეს კუდია, ეს ხელებია. რა არის ბიჭო? თავის მოყვანილობით უნდა რა აბავე ამდენი დათორდი კაცო რა მე ცხოველი არა მყავს სახლში. აუ, არ ვიცი რა ქვია ამას. დამაუწყდა სახელი. კაროჩე, ორი ფეხი აქვს, ხო? ოთხ ფეხა არ არის. It's a deer. ეს არის deer. ეს არის This is a ირემია? deer. ირემია, ეს აირემი, ეს აირემი. ეს არა ირემი? ეს არა ირემი? ლოსია მაშინ. ირემის ბიძაშვილი. პერსონაჟია. აა, ის არის. მონსტრების კორპორაციაში რო ფუმფულა. გაბრიელისთვის ირემია, თუმცა ჟირაფის და რა მე რო შემეშალა რა არის მერე? გაბრიელისთვის ჟირაფია. მარტო ძვალია. ირემია, ხო. მარტო ძვალი, მარტო რქას გახსოვს, მარტო ძვალს რო ეძახ და გაბრიელისთვის ჟირაფი ირემია. 2-1. აი არის რაღაცნაირი ირემია რა არის ეს უცხოპლანეტელი. რა ირემი ჟირაფი. 2-1 გამოვიშვი. არა გაქვს თავი. 2-1 ჯიგარ. გიგებ ე ჯიგარ. აუ არა ვიცი. მის გულში გიგებ. მან ქმან, ამოქოქე, ამოქოქე, ჩავრთე ფანტაზია ის სრული სრულითა, მიდი. ეს არ ჩემია? აუ, ჰაგი ვაგი, ჰაგი ვაგია. ამას რაღაცა გამოგელეჯილი აქვს. რა არის ხა ეს? არ ჰაგი ვაგია. ტრავმირებულია მატარებლის გადავლილი რაღაცა. ვარდისფერი ჰაგი ვაგია. ეხა რა არის მოიცადე. თვალები რატო არა აქვს? რაღაც სიგანეს სიგრძეზე ჰაგი ვაგი. სიგანეს რა უპირველეს. ვარდისფერი ჰაგი ვაგი. აუ ეს მივხვდი რაც არის. აქ ისე მისია. გაბრიელის დაბრედილი სპაიდერმენია უეჭველი. მე ეგრე. სპაიდერმენ, ჩაკუპული სპაიდერმენი. შენც გამოიცანი? კი. რა არის ისა? ჰაგი ვაგი. არა, ქისიმისია ეს. ქისიმისი. ოკეი, 2-1. ვერ გაიგეს რომ ქისიმისი ქვია. არა უშავს. ჩემი ჯექია. გვაქვს კიდე? გამოუშვი. მაგარია. 2-1. მაგარია. როგორ არის 3-2? ეხლა 2. მერე ორივე გამოვიცანდით რა, რანაირად. მერე სამი ამას შენ ხო, Just give me the fuck. 3-2. Just give me the flipping toy, man. Give me the toy, man. ოღონდ. გაბრიელს არ მოუწოდებ. გაბრიელს არ მოუწოდებ. რა სიგრძე. აუ, ეს ვიცი რაც არის. ვიცი, დრაკონია. ის მუშტია. დრაკონ. ხო? ეტა დრაკონა. ეტა დრაკონ. აუ, გამოვიცანით, რა მაგარი დრაკონი ყავს ე. ხელი რა, მეორე ხელი რო ქონდეს ნახე რა მაგარი დრაკონი. მე მოტეხი, მავნებელა ვიყავი. ორივეს გვეთვლება? 4-3. კაი. ოთხი ქულა, ოთხი გოლ. ოთხი. მე მოვიგებ უკვე წვერი. შენ მოიგებ არა ის. მაგასაც ვნახავთ. შენ არის We will see what we see. შემთხვევით გამეხილა თვალი ცოტათი რა. ანუ რეფლექსმა იმას. ანუ ჰაერის ბუშტი გამოვიდა თვალი. რა პატარაა რა არის ქალიო რა. დიდი რა მაგარი. რა დამაკავათო? რაღაც ძალიან მაიმუნობა დამაკავა და დამსინის სიმაღლე. ვიღაცა კაცი ტანსაცმელს იღებს. ესე თოკია, ესე გამოწევ. არა, ნუ გასაგებია რომ ვიბერაცია აქვს. ორი ხელია. ვიღაცა კაცია და ესე ტანსაცმელს იღებს ვიბერაციით. ესენი ხელებია, ესენი ფეხებია, ხო ასე, მაგრამ ეს რა არის? თავზე რა, ტაფა ადევს თავზე თუ რა არის? მოდი, აბა თავზე რა შეიძლება ედოს გრძელი და რაღაცა პირატის ქუდივით არის? ხო. ეგ არის. აა არ ვიცი, მაგრამ ხო გამოვიცანი. შენ რა თქვი, ამა რა თქვა? ეს ვიღაცა კაცი ტანსაცმელს იღებს მეთქი თოკით. ხო, კონკრეტულად რა არის? არ ვიცი ეხა ეს გმირი ვინ არის? ჯონი დეპია. როგორ არის მიკი? მიკი მაუსი ყოფილი. ყველაზე მეტად ამ სათამაშოდ ითამაშობდი, არ დამავიწყდება ეს სათამაშო. მიკი მაუსი ან, აი. 5-3. ეს ამ სათამაშოს პირველად ვხედავ როდიდან ვარ. აი მე. ეს როგორ მიგებს ეს მაიმუნი ეს? ჩემს ძლიერი ფანტაზია რა ბიჭო, კინოსარეჟისორო დავამთავრე. ესე მე ვიცი ჩემი სათამაშოები, ფანტაზია კი არა მაქვს. აი მაგ თოკიანი კაცით გითამაშია როდისმე? მცირამდე ჯერ ყველაზე მეტად ეგ მიყვარდა. ეს შეიძლება ადგილი აღარ. აი მომენტ. აუ აა ჯუჯა. რა იყო? რა არის? რა არის? აი არ ვიცი რა არის, მაგრამ რაღაც თითები გავუყარე, მოიცა. აი ნუ ეს ხელებია, ეს ფეხებია და ეს This is ჯუჯა. ეს თვალებია. აი რა არსებაა, რაღაც რომელი ბოქსერებია? აუ არ ვიცი რა ქვია, კონკია? ხო, კონკი. ხო, კონკია. კი. ვახ. ჯუჯა კონკიიდან. მოიცადე, გამეთი ერორი მაქვს თავში, ეწამი გაჩუმდი ხელს მიშე კონცენტრაციაში. რა ფსიქოლოგიურ ზეწოლებს ახდენ. რა შეიძლება ქონდეს? გამაცადე. ოთხ ფეხები ოთხია? კი. კუდი? აა, მაშინ ის იქნება ეს. აი ეს ეხმარება ჩემი. ახ კონკრეტულად ვირი რო თქვა და ცხენი რო აღმოჩნდეს არ ჩამეთვლება? და არც ერთი რო და არც მეორე არა. უი, არც ერთი არა. ძაღლი. აი გააგე. აი რა არის აი ახლა ლომი ვთქვი? აი ეს ლომი. მე გამოვიცანი. აი ეს ლომია, ეს უბედური ეს? 6-3-ია. რა არის გასაცოდავებული სიმბაა რა. მამი გიგებს. რაღაცა იგებს. ამან გამოიცნო? კი, ჯუჯაო, პირდაპირ. 6-3. ანუ ამას იდეაში რთულია სხვადასხვა რომ გამოიცნო, მაგრამ მაინც კაი, მეგონი. მე ვიცი ჩემო სათამაშოები, მამე. მაგათ ჩემო სათამაშოები. აი მე ვნახოთ. 6-3-ია, ქეთო? ქეთო, რამდენია? 6-3. აი ეს ტელეფონი ჩემია. რადე, რა აი რატო აიღე, რა იცოდი აქ რო ვიდე თვალების დახუჭული გაქვს. არ ვიცი. გავიგე ყველაფერი, პატარა რაღაცაა. აი ეს რა პატარა, ვიცი ეს ჩემი საყვარელი. დაიცადე. ეს ჩემი საყვარელი. კუდია. ჩემი საყვარელია ეს. დინოზავრი. მეც რაღაცა ეგეთი მიჭირს. დინოზავრი ფეხმოტეხილი მაგარი. რაღაცა რეპტილია. ო, დინოზავრი ან ხვლიკია. არ არის დინოზავრი. ერთი. ხვლიკია. დინოზავრია ჩემი. აგე? ხვლიკი და დინოზავრი. ორი ხარი მან. ჩემი საყვარელი სათამაშო ესეც. არა. და რა არის? ერთ დინოზავრს ერთი ხელი არ აქვს, ამას აი ეს ვაჭა მე, ამის მოტეხვა რა, აი რანაირად მოახერხე, აი. მამი გაგასხოს ვიგებს. აი, რამდენი რამდენია? სანამდე ვითამაშოთ? 10-მდე. არა რა, 10-მდე ბევრი არის. ვინც პირველია 10-მდე. კაი, 8-მდე, მიდი. მიდი. რა გაბერა თუ მოიგო მოგებული იქნება. მე მოვუგებ. 10-მდე ხო მაგარია მამი. ანუ მოიგე. ნახოთ. მე გონია ხო? კაი. ჩაართო ჩემი ტინკინ კაპინ. მანქანა. თან ჩემი მანქანა. ვარდისფერი დრაკონი. აი რანაირად მოხდა? აი თან რა იცი რომ ვარდისფერია, კაი? აი რა იცი რომ? ვიცი ეს ადრე მომეცით კიდე ერთი ჩელენჯი რომ მქონდა. დაიფიცე აბა თვალები ვარდი. გეფიცები ყველაფერს რომ არ ავიღენე თვალები. არა, აი ვარდის ხო, დრაკონი კაი გამოიცნო. ვიცი მამი, ჩემი სათამაშოები. გაახილე, გაახილე თვალები. კაი, მე გამოვუშვი, გამოვუშვი. ა გავაგრძელოთ? 10-მდეა. შენი რა იყო მამი, შენი რა იყო? აი ეგრევე მე შენ რა ქონდა მამი? რა მანქანა. მე ადვილი მომცა რომ ამოვქაჩო. რა მე ამაფარე თვალებზე თუ არ მიჯერებთ? კაი, მჯერავ ძრო, მაგ კაცები არ იტყუებენ. ანუ 4-ზე რატო ვარ? მეც ხო გამოვიცანე 8 5 ხო და ეგრე. ხო. ხო. მამი არ და აღარ დაგინდობ შენ. აი ეს რა არის? სათვალეა უკვე რისი? აი ეხა ეს კატის? რა არის ეხა რა კატის სათვალეა, შავი კატის. არა, გაბა შენ არ გამოიცანი. აა, მოიცადე? მეც რაღაცა ეგეთი მიჭირავს ხელში. გაბო შენი პირი ყურები აქვს და ის არის ხო, ჩემი სათვალეა რა აი ტიპში, მაგრამ რა ფორმა აქვს? ვისი, ვისი? აი რა ვიცი ეხა რისი. ხეზე მოექრება. თვალები რო აქვს, გრძნობ? რავი, ციყვია? აი მე ცოტა მოგიცი ყველაზე მე ეს მეგონა. აი როგორ არის ყველაზე მარტივი ამ მერე ციყვიც შეიძლება ყოფილიყო. შენ რა არის და ამ ამისი ის არის. პონი. ხო და ორივე ხო გამოვიცანით, ეგრე გამოვიდა. ამან კატაო. სათვალე ხო თქვა ამანაც და მეც. ხო, მაგრამ ჩვენ ვთქვით ვინც ზუსტად დაკომპლექტებთ, რაზე რომელი Shut up. Shut up man. Shut up. მიდი, გამოვუშვი. გამოვუშვი. მე ჩამეთვალა ძალიან მაგრად რა. ე? მე რატო არ ჩამეტანა? ციყვისებრთა ოჯახია რა. აუ რა დამაკავა ეს. ეს არის ისა, ის აუ რა ქვია ამ პერსონაჟებს? ეს იცი რა არის? ეს არის ტომი და ჯერი, ჯერის ესე ჭყლიტავს ამით. ეს ის არის დრაკონის გააჩუმე, დრაკონის მომთენერებელი თუ რაღაცა როა ეგ არის. დრაკონია რა. Yeah. შენც გამო 6 9 და 10-მდე. შენ როგორ გამოიცანდი ბიჭო ესეთ მე ვიცი ესა ეგეც ჩემი სიყვარული სათამაშოა. ამ საყვარელ სათამაშოებს რა თქმა უნდა გამოვიცნი. ბოლოა მე დავა. ცხრით ექვსი? ხო. აი. Come on, man. That's too easy. Light work, no reaction. Light work, no reaction. Light work, no reaction. აი ოწი ხო? რა სხვა როგორ ახარ ციყო თვალდახუჭულია. რავი, კარგად. ნო. მეც ვარ რა. შენ რა იცი? ვიცი. გაიცინე და იმიტომ. აი ეს ფარია. გატეხილი ფარი. რა არის? რაღაც ფოთოლია თუ რა არის? სულ გავახილე. მამი, აი ყველაზე ყველაზე მარტივი ხომ? ვერხვის ფოთოლია, აი ახლა აქედან რომ მიჭირავს ფოთოლია. აქ თითი შეღე. ნიღაბია, კაი, ნიღაბია და რა გადამიკიდეთ ამ ნიღბებით, მესამე ნიღაბს მაწვდით სათვალეს, რა უბედურებაა. არ ვიცი რა არის. გამოიცანი ხო, ნიღაბია და ის ფარია, მაგრამ მაინც ხო ეს ფარი მოიგო. აა, ერთი და იგივე რეკვიზიტია ორივესი? აა. კარგით, ბატონო გაბრიელ, თქვენ ღირსეულად მოიგეთ ჩემი კატერპილარის ტელეფონი და ადექით საზეიმო ვითარებაში კიდევ რა გინდათ.. მე ვხედავდი რომ შენ თვალები ღია ქონდა. კაი. რა? კატერპილარი მოიგო პატივცემულმა გაბრიელმა. ხვალე დაუტენი და ხვალის 300 იქეთ სკოლაში ატარებთ. ყველა დამცინებს. რა ამის გამო დაგცინებენ ბიჭო? ვინც მაგის გამო დაგცინის, დაგცინებს. იმას არა აქვს გემოვნება. всё. კატერპილარზე როგორ უნდა დასცინო ადამიანს? კატერპილარზე. ახლა კნოპკები აქვს? კლავიშები აქვს? მოკლედ, კაი, გაუმშვიდობეთ, კარგად აბა, გილოცავ გამარჯვებას, გამარჯვების გზით გველოლო. კიდე ერთხელ, კიდე ერთხელ. ბაი. ვაიმე!